Orieta Soc Dert, Cels Karelis municipalitetში სავალდებულო სამხედრო სამსახურის გადავადება 78-მა პირმა ითხოვა ადგილობრივი მერიის სამხედრო აღრიცხვისა და გაწვევის სამსახურის ხელმძღვანელის თქმით საგაზაფხულო გაწვევის გადავადებაზე 39, ხოლო საშემოდგომოზე 25 განაცხადი დააკმაყოფილეს. 64-ვე შემთხვევაში წვევამდელებმა წარმოადგინეს საბუთი, რომლის მიხედვითაც მათი ბიბლიური თავისუფლების უმდელ მსახურობა დასტურდებოდა. აღნიშნული ის გამო მათი გაწვევის საკითხი რამდენიმე თვით მომავალ გაწვევამდე გადავადდა. Განცხადება იტვირთება კანცელარიაში და ასევე არის რაღაც დოკუმენტი, რომელიც ადასტურებს ამ პიროვნების რელიგიურ მიმდინარეობას, რომ არის ერთ-ერთი კონფესიის მსახური. Ეს არის ბიბლიური თავისუფლება. Girchi carapers uași are nașenevi anarist, dar mi-am mișcat de ce m-a dat vadă, nebismir confesii, dar m-am adgenes. Rumpul e sahuri armidis, da, ești gatsuavis periodi, mere me ori gatsuavis am de ucoi, moțum de baeski de aristuar, ho, șeile, ba manuari, ganat schados, putolo baze, da, cam tot ca surulița surulaze, da, ovel gatsuavis, moțum de baeski la peri.